ეს შეკრული გაქვს რა გინდა შენი რათა გაქვს არა შენი რათ მე ხდება მეორე ისე მეორე თხელი კურტკაც შეიძლებოდა წავედით წავედით რა წადი აუ წყალი მინდა გადაგაცხრი მე არა მოდი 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 ხამას გავაღებ მეცა დამასაც გავაღებ ფორთოჭკას მე ვერ მოვასწარი ჩაცმა და ხურვა ჯერა და დაბანა ამიტომ არ მიდივარ მე და უშვებ ამას მარტო აი მას შენ კიდე წყალი მოიტანე სამიანი მომეცი 3 ლიტრიანი მოიტა ქვეღაცამ შედოც სველი ჭიქ რა წესი პრინციპში ესენც და გასაწმენდი მაქ ეხლა ეს ნათურებ დაიორთქლა და გავდუდღნე მოკლედ ისე დადეეგა ყველანზე დაშესდგეს რა ნელაი არე მანქანის ხმას რო გაიგებ და პირზე გადადი რაც შეიძლება და გაჩერდი გაიაროს დრო გაქვს გამოსაცვლელი და რამე არა ხა შო მეც და გაგაცილებ ცოტას მე კბილებში რო კონდეს შავი ხა ნაკავს ჩავდეგ არ გაიქცეთ ხო ეს როგორ აქ დადე ჩუსტები არ დაგჩეს ნაპირზე იქიდანაც ნენანელა წამოდი ისევ ნაპირზე არ გაიქცეთ რო გაქვს დადი ყურადღებით ნინო წავითა კიდე ბევრია უფ რამდენი ყოფილა არ შეეტევ არ ეტევ ხედავ გადაყარე მეორეში მარტო ანუ ეგრე წვრილებია ეთი მეხუთედია ეგ ან მეექვსე კიბეზე დგახარ თუ ტოტაზე ტოტას არენდო აი რო ზადე არ დაიყრდნო რა იმიტომ ძალიან სლაბი ტოტები აქვს შაშანის ხა რამდენიმე ცალი აი ოღონდ აი 4 აი ამ ხელ დიდები ეხა წვნიკმაკები ხოფიცო ხო გოგო კაქია დედა შენსაც ეს უყვარდა ჩემო ლამაზო აქ დაწოლა ოიმი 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 ესე იგი პატარობისას როგორი გიჟი იყო და განათამაშობს ეხლა ჩემო წყობდება გოგო წავიდეთ აბა კუდავნახოთ რა შვება გადავიდეთ ის კი კარალიოკს აჭამს რა არის ეს კარალიოკები შენ ჭამე შენ ჭამე ჩიბუცხო გუში სად გაიქეცი გუ სად გაიქეცი გუში ისინ გაქებია სად გარბოდია რატო გამეკეცი გუშინ ბიჭო რატო გამეკეცი ჰა რატო წემე ის პატარა ძაღლი ეს რა ხატავდი? ხა ხატავდი ბიჭო. ეს ძაღლია თუ ღორი? რომელია? აი მე როგორი ხმაკ. განაჭამდა. აგე? უსმი. აი მე მუკბანგია ხალხო, აი მუკბანგი. ცოტა მიკროფონი არ გვიწყობს ხელს, თორე მუკბანგია.
მე მე ჩემულამაც არ შეიძლება დაგებერება ბიჭო მუცელი კაფიცებ ქლიავთ რა თქიდგა ესა ქლიავთ თანგით კარალიოკი შვილო აი ეს არის კარალიოკი აი იონ აი ეს არის კარალიოკი ეგ არის ქლიავი არაფერი არ ასხია გადმოდი შვილო აბა დაინახ აი მე ქლიავთან ადგა და კარალიოკს აკრეფოს შვილო აი აი გადმოგატანინო კიბე ჰა ისე ფრთხილად იყავი ხვალ კონცერტი გააკ თაბაშირთ არავინ გაცეკვებს აი მე ხასანამნინო მოვა ჩემი და მემართება წავედი წავედი დავიწყო ქათამი კუდა კარგად კუდა დედანახერასო ნინოს ქაღალდები ყრი აი ეგ დასაწოლები მოაგროვეთ და ქედან გაფანტა ქარმა დასალაგებელია ეგე ხვალამდე ვერ მორჩები ანა შენს გადაი ხო აუ მაინტერესებდა ის არყისის წებო რო იყო რაღაცა და ნახოთ თუ არ გადაყვარა არა რა თუნდა და გადაყვირა მარგარცო კამრაც გამო აი ნახე ამაშია გადასხმული სუეტობა ეხა ისეც თუ დაწმინდავდება ქედანაც ეს არაყი გამოვა სუფთად და დედა რა შავია ნახე ტოპი აი ხლა ქათმის ნახარში ჩაგიყრით ურსა გაჭმევთ დავებანო ხელები ჯერ წყალი მოვიდა და ტომიჯერის ასე გაცხუდე ტომიჯერის ქალივით ცოტა დავკეტო თორე ზეც არის ხსაც შეუყარ მაგრამ ნახე ხლა რა ხდება ნახეთ ვეღარ ვაგროვოთ იმდენს აღარ ივსება ბარაბანი და მგონია რომ ცოტა არის და აღარა უყარ სადაც სანამ აა ეს თითი პივაა არასოდეს ჩხილს ისე არ ვიკეთებ რომ გამიღიზიანდეს და ეს არც იქ მეგონი ტახზევი ჯეთ და ნინო დაჯდა უცბად რა და ეს აკრატეს წვერი წავიწყი და მკივა თორე სხვანაირად არ ვიზიანებ ხოლმე რა არ ვიცი ეს ჩაჩირქებამდე რომ მიყავთ ხოლმე და ისე იკეთებენ ეგ არ ვაკეთებ არასოდეს და რა ვიცი ანა და მეტაკა იქნებ ამავე ხაბარკლები გავაციო ეს მაგარეთ გავხეხო გავაციო და დავჭრა წვრილად სანამ გაციდება და სანამ დასაჭრელი გახდება და ეკრანზე არ დავჭრი მაგას იმიტომ რომ ფათი და სოფოცუდა თახდებიან ქათამს ხელს რო ადებო იმიტომ რატომ ხაც ამ ბოლო პერიოდში მთელი YouTube-ს სამყარო ქათამს აკეთებს ხო და არ იმასთვის რომ რა გავაღიზიანებ მაინც კიდე გმინდა ეს არის საჭირო და პლასმასის რო სინირა აუ წითელი მინდა მაგრამ აი აქ გოზინაყის მასალა მიდევ და სულ ის არის ხოლმე რა აბა ეხა დაგაყენეთ და გათუნა უპირქობეთ მე დაგაყენეთ აი მან დიყავით მოდი რა ერთი ეს ჯობია უბრალოდ მენანება გახიმი მაქვს რომ მენანება ამაზე მარა ოქს არ არის ისე ამ ბოლო ხანებში რატომღაც ყველა კულინარია საწვება ან რა ვიყიდე ან რა გავაკეთე ან რა ვჭამე
ხა გაკეთების პროცესს არ განახეთ, უბრალოდ მინდა რომ ესე თქვენთან ერთად ვიგაგანო. და პარალელურად ვაკეთო საქმე, რომელიც მაინც ჩემი გასაკეთებელი უნდა იყოს. ხოდა სანამ ხა მას დავანაწევრებ და კარგად დავბრაწავ, გაცივდეს ჯერ. დავწკნე ნიორს. ეხლა ზაქათებს მეთქი ძაღლებსაც ვაჭავ. გასარიცხებში ჭამი ვარ და გარეცხილით გასარიცხებში. წავით. ბურჩავალებ ამაში ახლა. ისე ლაშას უნდა უთხრა რამდენი ხანია ძაღლების საჭმელი თავდება. და თადარიგი დავიჭიროთ. აუ მადონასთან ფული უნდა გამეტანებინა. ვალი მაქვს ჩემი ბიწაშვილის. არ ვენა, იმით ვარ წავით. იმით ვარ წავით. ქშა. აი რა კაი ეს ამ ფეხაზე რო დაგაყენეთ. კარგია. კარგად მიჭერი ხართ ორივე ერთად და ტელეფონით როცა ხართ ხოლმე, ტელეფონით როცა ხართ ხოლმე ესე მითახტახებს. ხო და რა უნდა მეთქვა? რატო ამეთქვი? ეფეროვანი გახდა. კალთა. ასე ვთქვი, თუ ყველაფერი დიდი მივისხი. აი ტრენობაში გადავლეთ თვალი. ეგრია. არ უნდა იყოს მას. თითქმის ყველა ერთი და იგივე საკეთებს. მე არაფერი უბრალოდ ის ანახვების მხრივაც ეტყობა, რომ რაიც გარო უყურებს ადამიანი რაღაცას და რაღაცის კეთებას, მე ორგან აღარ უყურებ. რანი სხვაგან რა ვიყიდე უყურებს, მე ორგან აღარ უყურებ. ეს თვეები ძალიან ჩავარდა ნახვების ამბავი, აი რომ ვაკვირდები რა, რომ გადავხედა. მაგიტო ჯობია 20000 გამომწერს და 1000 ნახოს, ჯობია 1000 გამომწერი ყოველთვის 1000 მოვე გიყუროს. ჩავალები და ჩავბუჟბუჟე პური. როგორც შევატყე, ამაში უფრო კარგად ინახება. ოღონდ გამშრალი მაქვს, ამაში უკვე ჩაყალი. რაღაც ახალი სიცოცხლე გვინდა YouTube-ს. ახალი სიცოცხლე კი ახალი რაღაცა. გამოცოცხლება უფრო სწორად, რაღაც სიცოცხლე. რო გავწდეთ, რა ვიყიდეს, რა ვწამე? რა ვიყიდე, რა ვჭამე, რა გავაკეთე. რა ვიყიდე, რა ვჭამე, რა გავაკეთე, რაში რამდენი გადავიხარ. რაში რამდენი დამაკლდა და რაში რამდენი მჭირდე. ეგ უკვე მოღეჭილი თემაა რა და ძალიან უკვე ისეთი თემაა. აჰა, კუდა, საჭმელი უნდა გაჭამო და არც რაღაც წახვით. ბიჭო, დავაყენო სამფეხა. კუდა. კუდა. დარეც ხის. კუდა. არა, ვაჭამოდი. იმ 3 ლიტრიანში როა ის არის შავი. ჰა? ლაშა. 3 ლიტრიანში როა რაყია, იქიდან გადაღებულებია ის შავი რაღაცა მასა. მე უნდა განახო. ოცამე ბეწმოდი ბეწო აკა ბეწმოდი ბეწმოდი აკა ჯე ხე ესე ბობა გაცედი გადი ბიწო მერე მაქვს აქ რეკარ ბიწო ვიტო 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 ვიტ
მიეხალეთ, ადი. გიკა. რა იქნება რომ ეს პატარა ყფილიყო და ადამიანი ნორმალური? ეგეთი კინგიცი არა. კუდა ეს არის ძალიან ცხელი, ჯერ ვერ შეჭამ ამას. ა შეიძლება თან გაცოფდები. ვერ შეჭამს ფიზიკურად რომც და უ. ой, где да? там. როგორ ცხელია ჯერ ვერ შეჭამ, აი აქ დაგიდგალო. აჰა, არა მოიქვა უჩი მოიწო. იმი პატარა ვიდა. сай. ეთქინ. ეგ ჯოხი გეჭირა რომ გინაღა მოკმინჩა ამე. ჰა. ხოი ცი არ უყვარს ჯოხები. ეთქინ. ჰა? ეს როგორ არ უნდა გიკარდი, ინუკი რა კაკი ფოში, ულაშები აქ პატარა. აჰა. ახლა როგორ უყურებს ჯოხი უჭიბოდა. ну ачме всё гаскда версач ну мамети мамети ма а ми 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 да ти ти маме да тамаши он ха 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 мне романде охец мочен дози а сва верам шехеба роца рамес а эсе шевиде вивиде да моватало поколе ха на па ნუკაც, პუტინოალი რა. მოდი აქ. მომეცი აქ. საყვარელი. დავიდეთ იმასაც ვაჭა. ტუპის. მოხუცებულთა თავში საფაში წავიდე ხა ტუპის ვაჭა. აი მე ღმერთო, დავიღალე, შვილო, გაიჭედე, შვილო, რა გამოგაძრობს მაგედა. ეს ჩემი არ არის. ესიქ შემიცვალეს, ჰა? რა თქვი? არაფერი. ა, გავი. რა თქვი? უეჭველი ზღვის წაბო ვიყვანე. ეგეც რა ლაპარაკო? ხაუგია. ბერტყავს. კარალიო, ზოგი საქეთია ბერტყავე. კაკალია ეგა. კაკალს ბერტყავე. ბადაია. არძრე. წავედი სანამ ნერვები მომშლია. იმას კიდე საჭმელი იკუთვნება კარალიოქს ჭამს. კუდა. ისოყალი. წავედით. შევწი. ბაკლები. ეს ტაფა გამოიტანე რა შეკარტფილს წავ ხოლმე რა. ხოდა. არ გიყოფა ულაშა, მითხრა ეს ტაფაო 6 ბარკალიაო. ისე დაცოტავდნენ და დაპატარავდნენ. ნინოს ველოდები წესით წუთი-წუთი უნდა მოვიდეს და თვალები დარჩა გარეთ. როდის შემოვა. ჭუჭავს მაგროვები ბარემეთიანა. დავრიცხავ მეორე პარტიას. ინა ვიდეოზე დაწედა მიწერეს რომ შექმებს როგორ აკეთებ. ეხა იმ კატეგორიას არ მეუყვები რომ კულინარი უბე და რაღაცა ისედაც მთელი უთუბი კულინარიას მიაქ. ხოდა. ყველი არ დავიფიცებ ძალიან მაგრამ თუ ვიცი მე კიდე უბრალოდ როგორ წაკეთებ ხელი. ჯერ ყოველთვის ქათამს ხარშავ ხოლმე თუ შინაური არ არის. მე ვწავ და იმავე ცხიმში რა ვიცი ნიორი არც ცოტა არც პირველი. კარგად, კარგად წვილა დაჭრილი. ეხა ნიორს ჩავკუწავ წვილა. იგივე ცხიმში მოშუშავ თუ რაც აქვია. მერე ვალაკებ შემწვარ ქათამს ბარკალს ამ ცხიმში ამ ნიოში და ვასხავ წყალს და ვაყრი ყველანაირ სუნელს და მარილს და ციცაკას. სხვა მნიშვნელოვანი და რაღაცას არა, მოკლედ სუნელს თუ მაქვს ვაყრი თუ არა მაქვს არ მოყვა. წვანილებს არა.
ხუალოდ. ერა. მოკლედ მე იმას ვაკეთებ რაც აბაქ და როგორც აბაქ იმას რა ქვია. შქმებს ნუ ნიორი უნდა გქონდეს ყველა ვარიანტი. აჰა ისეც და მივხედო მე ჩემ თავს. ამას გავრიცხავ, არ ვალაგებ ისე. კომენტარში გავუკეთო ხოლმე. სოფომ დამცინა წინა ხელთათმანზე. როდის აკეთე სახში ხელთათმანსა ხმარობ. ხო არ მივიდა იქამდე, რატომ ეკეთა? ой дититки. მაგრამ ვიცილე მე რასაც შემიძლია. არის 20 ლიტრი დავეცხდა. აი ქონდა ჩავდიოდა ხელი. სულ მაქვს ფეხები. ფეხთა გამირეცხა უბრალოდ ზედმეს. ნინო მოვიდა. სახსალამათი. აი წვის. ესე იგი რატომის აფერისტია ჩაი მიდგა. დედაო ხოშქმერულს აკეთებ, ხო იცოდა რომ წავიდა და კი მერქიდა. უბანში რომ შემოხვიდოდიო, აი მაღაზიასთან ჩვენ. სუნი უკვე იდგაო. არაფერი გამიკეთებია ნიორს ახლა უთქნი. რის სუნი ქალო მე უთხარი. შქმერულისო. ფსიქოლოგიურად ესმის ბავშვს სუნი. ჭაპული რაც გავაკეთე, ერთი ჭამა იყო, 100 კუდილეს. ჩაისთან ერთად დილას. სამწვადეც გამოიღო და შამს აღმოს წვადებს შეწყვს. ეგ იქნება და ეგ. სუპი კიდე მაქვს. ყოველ წელს ვამბობ ხოლმე რომ გავაკეთო კარალიოკის ჩირი. ძალიან უყვართ და მეც უზომოდ. ყოველთვის მავიწყდება. და რამაგარი პროგრამა ხელა ფასი ეკერს ახლა ახალ წელს რომ იყიდო. ჩირი. მეორე წელს აუცილებლად გავაკეთებ. აუცილებლად. თანალამაზია რა დაკიდებ ფარდასავით. აი უიჭოთ გამახსენეთ ისო. ეხლა გაბედულად ვლაპარაკობ, რომ ვიცი რომ დრო არ არის და მე დამეზარება. აუწინაზე რომ წნილი გავაკეთე, ამიტურის ორი დღე ნივრის სუნი მეგონა რომ ნინოსავით ფსიქოლოგიურად ამდიოდა. ეხაც იგი უნდა იყო, დაიცა ეხაც თანი საქნა. აუნთო მოხრაკული ნიორს რა მაგარი სუნი აქვს, მე ვიყავს. დღეს არსად აღარ მივდივარ. ხვალ მივდივარ თელავში. ეხლა ვფიქრობ ნინო წავიყვანო თუ რა უყო. ჰა. მარა ხვალ ბიძინა უნდა მოვიდეს და სანახავად მოდის, სანდო ეხანი არ ყოფილა რაც ჩუტყვავილა აქ კაცი ვერა მოვიდა და დავთო ფიქრობ ბარბარს თქვი ყავა მეთქი რამე რომე. მოუდურე. საჭმელს დავუტევ, მოკლედ მისჩენია დავტოვო რა. კაფეთეს მოუტას პაპადა. ის კაცი ცხონდა მოვიდეს სიცის არის. ბავშვი სანახავად ამოდის და ხუა წავიყვანთ. აი ესე. მე და იონი წავალთ. ვიკონცერტებ და მომალ თელავში. თელავში ვარ ნამყოფი. ერთხელ მე მგონი ოღონ ძალიან გაქნევით. გაკურით, გავლით, გამოვლით რა, ვისაც დღესაც კი ვარ აღარაშკარად ნამყოფი. თელავში არა, მაგრამ ქუთაისში მინდა წასვლა. არა, თელავში რატო არა? თელავში ვარ თქო ნამყოფი. ბაგრატის ტაძრის ნახვამდე. არ მინახი არასოდეს. მე იქაც წავალთ კონცერტზე. იმიტომ რომ სადაც რამე სადმე ვიყავით, ერთად წეკვა კონცერტის დროს წავსულოთ. სურათი და სუნი აღიქმევა. ჰა.
ხას უნდა ხოდგა. პატარობისას რომ ამბობდნენ ხოლმე სურათის მე სურათი როგორ უგნოდა ჩუმათი აი თორე ხმაურიანი გამოვა. ნიორი მეპარება. ანა შენ გამარიცხინა 20 ლიტრიანები მეთქი ხო გითხარი თარღისა და ერთი იყო გაბზარულივით. უნდა მეთქვა რომ ლელა შემეთქი ეს არის გაბზარული, მაგრამ ზოგადად ხოლმე რაღაცა რო წდება მე ბრალდება. ან რეცხვის დროს გატეხი ან რაღაც ხა არა მოიყე დავდგი მას. აი ცხონდა თქვა ასე მეთქი რომ უი უი ეს რა არის. მართლა არ გამიტე. მაგრამ ეს შემთხვევა არის თავის გატეხვას, სახელის გატეხვას, თავის გატეხვა ჯობიაო და დადააგდო ის 20 ლიტრიანი. თუ შენ გაგიტყდი არც ნერვები ამიშლია და არც არ. მე არ გამიდე. ან რა ვიცი. კი შემთხვევით შევიტყვი. ქშა, თორე ჩაგანაცვლე ახლა. ეს ფიქრობი რომ ყვილები გამომეტანა გარეთ. მე დაბეძარა. რა ყვილები? საწოდი ავალაგე თუ არ მახსოვს თილას. ზოგადად თუ ინტუტას ავალაგე ხოლმე. კაია. თუ ერთი ჩამოვედი მივყევი იქ ისო იქ საჭველი იქ ჯურჭელი. კარგად მეყოლეთო. დამიხარდა ნინო რომ მარტო იყო ცეკვაზე. ხაჯერ კიდე არ მეკითხე როგორ იმგზავრა ჩავლისას. იქიდან კი მადონა მომიყვანა. ჩაიბარეო გამომძახა გზიდან. ხოდა ნოკითხობა გზაზე როგორ იარა. ზმეიკა გაფუჭებული იმის კურთხის. იყრება, მაგრამ თუ კარგად არ შეკარე, ხოც ძრო უწევდა ხრო იხსნება. აი ქა ქონდა და ის გახსნილი. უთხარი რომ არ შეიკრა მეთქი კიდევ წამოხარ არ გინდა რომ ვერ შეიკრავთ თქვენ ვერ შეგიკრავს მეთქი მადონა და მე გახსნა ჭირს ხომ ძლებს გახსნა რა ლაშა ძლებს გახადა მე 20 ლიტრიანებს ვამტრევდი ჩა რა არის ეს რანაირად აქ შეზრდილი რანაირი კბილია აჰა 17 იყო იქ გუთა ბევრი ხო არ არის ხა ერთი თავი დავტოვე და რა შეიძლება წამოვაკრო წიალი და ვთქვი მოკლედ დიდი ხანი რო აღარ მოგაბეზროთ თავი ყველაფერს განსაკუთრებულს არ ავშვები, უნდა ნიორი მოხრეკო, ჩავაყარო ხორცი, დავასხა წყალი, ვადუღო ცოტა ხანი რომ ნივრიანი წყალი და სითხე რძესაც უშვები ახონ და რაღაც, მაგრამ არ მიყვარს რძით. არა, როგორ არ მიყვარს კაიე, მაგრამ რძეს რო უშვები, იმდენად ნიორსა ნეიტრალებს და მე ნივრიანი მიყვარს. მე გონაღებსაც უშვები, მე არ უშვები მსგავს რაღაცას, ვასხავ წყალს, ცოტა ხანი ვადუღებ ხოლმე, უშვები ცოტა მარილს. ცოტა პილპილს და სუნელებს მორჩა. სუნელებს რაც ამა აქ. თუ არა მაქ არც ეგარა პეტავს ჩემთვის დიწყავს. აი ესე. დაგემშვიდობებით. ახლა მომავალ ვიდეომდე. ახლა ისიც მაქვს ივანეს ჩოხას უნდა ხელით შეუკეცო ცოტა რომ დიდია, გრძელი აქვს და ეს რეპეტიცია მაგით აქვს, გუშინაც მაგით აქვს ხოლმე, დღესაც მაგით აქვს და მე კარგად უნდა გავამზადო, გავაპიწკინო, რომ ხვალე წავიღო. რომელიც ასე გავართნე და ალბათ დილით გავდივართ ხოლმე. დაახლოებით 9-ისთვის ალბათ. მიყვარს დიდ ჯგუფთან ერთად წასვლა. აზრიანი ხალხია. ბავშვებია, მშობლებია და ეს პატარები რომ ვიდივართ ხოლმე, მშობლები რა შუაში არიან. ძალიან ჟღავ ჟღავებიან ხოლმე.
სახმოვრიანები არიან, ძალიან ბევრი არიან. არიღლებიან. აი, იცეკვეს მოიარეს იქ რაბათში რო ვიყავთ, არ დაიღალნენ. ჩვენ და გამოვთაყვანთ ეს ყოფა საქმე გვიწია. ისინი არ დაიღალნენ. კაიებულოში რო გავდივარო. აი, თლიანობაში თქვით რა გავაკეთეთ დღეს. აჭაპური გამოვაწია ბა ხაჭაპური. აბა. სინით გამარტო, ოკეი, დამბალი. არ გაპირეცხია ჯერ. დამწვარი და რამე არ არის, მაგრამ მიეკრო რაღაცები და გარეთ გავაბრძანე. აი, რა გავაკეთეთ. ამას სანამ ავალდა. საწოლებს ავალაგებ და აბანონდე მივახცევ, არც საღად იქ. მოვიდა ნინო უბანშიო ფსიქოლოგიურად ბავშვზე შქმერული სუნი ესმოდა. ორი კმილს დაიფარი. გავრიცხოთ და დავჭრათ. თუ დავნა დავჭყვი და ორი დავჭყვეტავდა. კი მეზარება ხოლმე იმის გადაიცხვა. კბილის კი არა და ბიჭკის ღერით ასანთის ღერით ვასუფთავებ ხოლმე. აჯანდაბა. ამის დაჭრას იმით დაჭყვეტო არ მისჩენია ბევრია. ხაშიმით. კაი ხაში. კაი ხახთან ახლა კაი სამიჭიქა და კაი ხაში. მე დაწე დაიცი. და თვითონ შევგივლის. რა უკრავი ყურს ესეთ საჭმელები და რა გავაკეთო თქვენ მეფხანებად ეხ ნივიანი როგორ მოვიშო ძმიანი ნივიანი იმიანი ამიანი ხორჩა მაგალ ვიდეომ და დაგვიშტა